სწორედ აი ამ ბოლო პერიოდის ხმაურიანი თემის გამო, პრემიერების გამო დღეს ოფიციალურად დატოვა თანამდებობა. ნაციონალურმა მოძრაობამ ამ გადაწყვეტილების შემდეგ უკვე სოზარ ცუბარის და უწყების პასუხისმგებლობის საკითხი მოითხოვა. ისინი ითხოვენ, რომ შეიცვალოს მინისტრი, ადმინისტრაცია და ყველა ის ადამიანი, ვინც არის უწყებაში, რადგანაც ეს ამ ყველაფერს უკავშირდებენ ვანო მერაბიშვილის საქმიდან გაყვანის საკითხს. რომ შევაფასოთ ეს. ჩვენ ამ ორ თემას ერთმანეთს უნდა ვაკავშირებთ, იმიტომ რომ რაც შეეხება ყოფილი პრემიერ-მინისტრი ვანო მერაბიშვილის პატიმრობის თემას და იქ ინსინუაციას თითქოს ის იყო გაყვანილი ამ საკითხთან დაკავშირებით, ჩვენ ჩატარდა მოკვლევა, რომელიც იყო ჩვენთვის დამაკმაყოფილებელი, ამ შემთხვევაში გულისხმობ იმ პოლიტიკურ მხარეს, რომელსაც წარმოვადგენთ ეს ჩვენ კოალიცია ქართული ოცნების სახით, ამ მიმართულებით მე არ ამგონია რომ რამე გარკვეული კიდევ რაიმე გასარკვევი იყოს, არამე შეკითხვები არსებობს. ხა რა სიტყვის და როგორ იყოს, ამას ძალიან გთხოვთ, მე ნუ არ გამაკეთებინეთ კომენტს და ამ შემთხვევაში ჩემთვის ეს თემა დახურულია. რაც შეეხება პრემიების თემას, რა თქმა უნდა, ეს იყო საკმაოდ ისეთი ანგაჟირებული საკითხი. ბევრი შეკითხვა დაისვა, რატომ მოხდა რომ ასეთი მაღალი პრემიები გაიცა თანამშრომლებისთვის. თავად მინისტრმა სუბარომაც ისაუბრა ამ საკითხებზე და მან თქვა, რომ მისთვისაც ეს გარკვეულწილად არ იყო მისაღები, როდესაც ესეთი გადაწყვეტილება მიიღო დეპარტამენტის ხელმძღვანელმა, ვინაიდან მიუხედავად იმისა, რომ დეპარტამენტის ხელმძღვანელს აქვს თავისი ავტონომია, მას შეუძლია მიიღოს ესეთი გადაწყვეტილებები და კანონი ამ შემთხვევაში მას არ ზღუდავს. მაგრამ რა თქმა უნდა პოლიტიკას ამ სფეროში და პოლიტიკას მიმართულებით ატარებს მინისტრი და ის არის პასუხისმგებელი პოლიტიკურად სისტემაში არსებულ ვითარებას. პოლიტიკურად პასუხისმგებელი ბატონი დარბაისელი არ ყოფილა ამ სისტემაზე და ვერც იქნებოდა თავისთავად. ის რაც ჩვენ ვიხილეთ და შემდგომ იგივე ბატონი დარბაისელის მიერ გაკეთებული განცხადება ჩემთვის აბსოლუტურად დამაკმაყოფილებელია, როდესაც მან ძალიან ნათლად ახსნა ის ვითარება თუ რამ გამოიწვია ასეთი მაღალი პრემიების დარიგება თანამშრომლებისთვის და ეს არის გარკვეული мотиваცია იმ ხალხისთვის, რომელიც 24 საათის განმავლობაში, დღე და ღამის განმავლობაში მუშაობენ და არიან თავიანთ საქმის და ქვეყნის ერთგულები. ეხლა რამდენად ადეკვატური იყოს პრემია, შეიძლება ნაკლები უნდა ყოფილიყო, თუ უფრო მეტი უნდა ყოფილიყო ეს შემდგომი კიდევ მსჯელობის საგანი და იყოს თუ არ უნდა იყოს ეს თქვენ განსაზღვრა და საზოგადოება განსაზღვრავს. ჩემთვის პირადად ეს თემა დაიხურა, იმიტომ რომ ამ ადამიანმა მიიღო გადაწყვეტილება და გადადგა თანამდებობიდან, მაგრამ მე კიდევ ერთხელ უნდა აღინიშნოს, რომ ეს სისტემა არის საკმაოდ რთული და ძალიან მძიმე იმ თვალსაზრისით, რომ საქმე გვაქვს ჩვენ პატიმრებთან, საქმე გვაქვს იმ ადამიანებთან, რომლებიც არიან ან ბრალდებულები, ან განსაჯელები, და აქედან გამომდინარე ეს არის საკმაოდ რთული თემა, როდესაც წინა ხელისუფლების პირობებში ჩვენ ჰქონდა მაგალითი, როდესაც ამ სისტემის ხელმძღვანელებს ჰქონდა სრულიად მწვანე შუქი პოლიტიკური ხელმძღვანელობის მხრიდან, რაც უნდათ ის უნდა ეკეთებინათ და არ იყო არანაირი შეზღუდვა. დღეს რა თქმა უნდა დღევანდელი ხელისუფლება როგორც საზოგადოებამ, ასევე თვითონ თავის თავს ხელისუფლებამ ძალიან მაღალი სტანდარტით დაუწესა. ეს სისტემა არის გამჭვირვალე, ჩვენ მიუხედავად ძალიან დიდი გამოწვევებისა და იმ მძიმე მემკვიდრეობისა, რომელიც დახვდა, სათავად რომ ამ სისტემას გავუმკლავდეთ და ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის, რომ პირველ რიგში იყოს გამჭვირვალე, არაფერი არ იყოს იქ დამალული და არც უნდა იყოს. ბუნებრივია არა მარტო ფინანსური თემები, არის ზოგადად არსებული ვითარება, რაზეც ჩვენ ყოველთვის დღევანდელი პარლამენტი იქნება თუ მთავრობა მზათავად რომ ვისაუბროთ ამ თემაზე ყველა მიმართულებით, იგივე არასამთავრობოების ჩართულობით, სახალხო დაბრძოლებებით აქტიურად მუშაობს ამ მიმართულებით და მზათავად მომავალში თუ რამე ხარვეზები იქნება, გამოვასწორო თავისთავად. მე მინდა კიდევ ერთხელ ვთქვა, რომ დღევანდელი ხელისუფლება არის ადეკვატური იმისა, რასაც საზოგადოებრივი აზრი შეიქმნება და ეს არის ნორმალური, მე ვფიქრობ და აუცილებელი ცივილიზებულ დემოკრატიულ ქვეყანაში. ასოციაციებთან დაკავშირებითაც ვკითხავ. რადგანაც ეს არის სამხრივი თემა, პრეზიდენტმა უნდა მოაწეროს ამას პოლიტიკურ პრემიერმა. ორივე მხრიდან ხედავს განცხადებას პრეზიდენტის გამოთქონ და ადმინისტრაცია ოფიციალურად აცხადებს, რომ დღეს საპარლამენტო მდივანი, მთავრობის საპარლამენტო მდივანმა ძალიან ესეთი კაფიო განცხადება გააკეთა, მან ახსნა თუ რატომ აწერს პრემიერ-მინისტრი ხელს ამ ხელშეკრულებას და მე ვფიქრობ ამ თემის გარშემო ნებისმიერი რაღაცა უკვე საუბრები და შემდგომი განხილვები ვფიქრობ რომ დასრულდეს იმისათვის რომ უკვე ჩვენ ითქვა ამ ხელშეკრულებას ხელს მოაწერს პრემიერ-მინისტრი
ეს საკითხი გადაწყვიტა საქართველოს მთავრობამ. საქართველოს მთავრობა არის მთავარი წარმომადგენელი საგარეო პოლიტიკურ ურთიერთობებში, საქართველოს პრეზიდენტი არის ქვეყნის მეთაური, ის არის თავალსარდალი, მაგრამ საგარეო პოლიტიკის საკითხებში ის არის ერთ-ერთი წარმომადგენელი, რომელსაც დელეგირება უნდა მოახდინოს მთავრობამ მასთან მიმართებით. რადგან ეს არ იყო თავის დროზე, ბუნებრივია, მთავრობა იღებს გადაწყვეტილებას და მისი თავმჯდომარე აწერს ხელს. აქედან გამომდინარე, ამ საკითხთან დაკავშირებით ვფიქრობ, რომ უკვე შემდგომი საუბრები აღარ არის საჭირო, თემა დაახლოულად უნდა გამოვაცხადოთ და დავალოდოთ უკვე ყველანი 27 ნოემბერს, როდესაც ესეთი მნიშვნელოვანი რამ მოხდება ჩვენი ქვეყნის უახლეს ისტორიაში, ჩვენ მოვაწერთ ხელს ასეთ ძალიან მნიშვნელოვან დოკუმენტს, რასაც ასოცირების ხელშეკრულება თვია ევროკავშირთან და შემდგომ უკვე სხვა მნიშვნელოვანი ღონისძიებები გვექნება გასატარებელი, როგორც საკანონმდებლო ხელისუფლებას, ასევე აღმასრულებელ ხელისუფლებას იმისათვის, რომ მეტად დაუკავშირდეთ ევროკავშირს. ამიტომ ყველა მთლიანად უნდა გადავერთოთ ამ მიმართულებით, თუ როგორ უკვე უფრო ღრმად და ყოვლისმომცველად ვიყოთ დაკავშირებული ევროკავშირთან და არა იმაზე, თუ ვინ მოაწერს ხელს უკვე. ეს საკითხი გარკვეულია და მე ვფიქრობ, რომ ეს თემა დაიხო. ძალიან მოკლე პასუხი მექნება მე ამ შეკითხვასთან დაკავშირებით, ჩვენს გავეცანით იმ განცხადებას, რომელიც გაკეთდა გუშინ. მე და ჩვენი პოზიცია არის ცალსახა ის, რომ ყველა სუვერენულ დამოუკიდებელ სახელმწიფოს აქვს თავისი თავდაცვის განვითარების შესაძლებლობა და აუცილებლობა და ის, რაზეც ილაპარაკა ბატონმა ირაკლი ალასანიამ, თავდაცვის მინისტრმა, ეს ემსახურება ქვეყნის თავდაცვის საკითხების განმტკიცებას, არა მარტო ქვეყნის შიგნით, არამედ რეგიონის უსაფრთხოებას. ეს არის პასუხი ჩემი ამ საკითხთან დაკავშირებით. აი, დღევანდელი განცხადებიდან უნდა ვთქვა, აგრესიის ფაქტი, ბალტიის სისტემის საქართველოში განთავსების შემთხვევაში, ეს საკითხები, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ თავდაცვის მინისტრის საუბრობდა თავდაცვის საკითხებზე. ეს თემა არ ეხება არანაირ რაიმე აგრესიულ მიმართულებას, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ თავდაცვის განმტკიცებისთვის და მე ვფიქრობ, რომ საქართველოს როგორც სუვერენულ დამოუკიდებელ სახელმწიფოს აქვს ამისი უფლება, როგორც ყველა სხვა სუვერენულ დამოუკიდებელ სახელმწიფოებს და ეს ჭირდება ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის გაძლიერებას და თავდაცვის უნარიანობის განმტკიცებას და ამავდროულად რეგიონის უსაფრთხოებას. ეს არის ჩვენი ძალიან ცალსახა პოზიცია ამასთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ ხაზგასმით, რომ ეს არის ქვეყნის თავდაცვისთვის. როგორც უფრო ხარ. რამდენად მოტივირებულია ის ახალი საქმესთან დაკავშირებით, პროკურატურამ რადგან მისი ადვოკატები საუბრობენ, რომ დღევანდელ პროცესში თუ ახალი გამართა ის ატარებს სამშენებლობის საკითხებულებას და გარკვეულიდან გასაუბრებელი. ციტრა მე ძალიან გამიჭირდება რაიმე კონკრეტული ვისაუბრო ახალაიას საქმესთან დაკავშირებით, ჩვენ ყველანი ვადევნებთ ავტოს სასამართლო პროცესს. სასამართლო პროცესები მიმდინარეობს, რაღაცა ნაწილში ახალაია გამართდა, რაღაცა ნაწილში მას ბრალდება, რაც შეეფარდა პატიმრობა, არსებობს კიდევ სხვა საქმეები და გამომდინარე დავალოდოთ სასამართლოს გადაწყვეტილებას. მე ამაზე მეც ვერაფერს ვერ გეტყვი, წინასწარი ვარაუდები რაღაცა აზრის გამოთქვა ამ საკითხთან დაკავშირებით და არ გონია მართებულად, ვინაიდან სასამართლო ხელისუფლება არის სასამართლო ხელისუფლება, ის მიიღებს გადაწყვეტილებას ახალაიას თუ ნებისმიერი სხვა ბრალდებული პირთან დაკავშირებით. აქედან გამომდინარე, ჩვენი ხელისუფლების სწორედ თავარი მონაპოვარი გახლავთ სასამართლო დამოუკიდებლობის განმტკიცება. მოგწონს თუ არა ერთ ან მეორე მხარეს სასამართლო გადაწყვეტილება, პოლიტიკური ნიშნით, ხომ, როდესაც ჩვენ ვაფასებთ ხოლმე გვიწევს. აქედან გამომდინარე, მე ვრჩები იმ აზრზე, რომ ჩვენ უნდა დავალოდოთ სასამართლო გადაწყვეტილებას, არსებობს პროკურატურა, შემდეგ დაეთანხმება, არ დაეთანხმება, როგორ განვითარდება მოვლენები, ამიტომ ამაზე მეც ვერაფერს ვერ გეტყვი. დავიცადოთ და შემდეგ შევხედავთ რა როგორ იქნება. დიდი მადლობა. კი, რიგარეშე სესია გაიმართება მომავალ კვირას აუცილებლად და ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით კენჭისყრა გვექნება აუცილებლად.
გადაწყვეტილია ეს პოზიციას როგორც საკითხი არასამთავრობო შენიშნებთან დაკავშირებით ისინი ცდილობენ რომ მობილურ ოპერატორებს უნდა ფონდებთან დასამშვიდობად ხო არა რა თქმა უნდა არის საუბარი იყო ამაზე საუბარი რომ ის ოპერატორები საკომუნიკაციო რომელიც არსებობს ქვეყანაში მეტი ინფორმაცია ქონოდა და იქიდან ყოფილიყო ეს სიტუაციები მართული რაზეც ჩვენ საკმაოდ სერიოზულად ვიფიქრეთ პარლამენტში მე პირადად ხონდა ძალიან შინაარსობრივ საუბრობ ჩემ კოლეგებთან განსაკუთრებით შალვა შალგულიძესთან რომელიც არის ამ კანონის ერთ-ერთი ინიციატორი და ვფიქრობ ის რასაც ვიღებთ ეს არის სწორი გამოსავალი იქიდან გამომდინარე რომ ეს ქვეყნის უსაფრთხოების თემას უკავშირდება ძალიან ჩვენ ძალიან რთულ ვითარებაში გვიწევს ცხოვრება და არსებობს ძალიან დიდი საფრთხეები ქვეყნის წინაშე ასე რომ ჩვენ ამ საკითხს ვერ დავტოვოთ კომუნიკაციების ამ შემთხვევაში კომპანიების არაბად მაგრამ ჩვენ ვიღებთ ისეთ კანონს რომელიც გაამკაცრებს მთლიანად ამ საკითხებს და პრაქტიკულად ის ადამიანი რომელიც გადაწყვიტავს რომ ვინმეს მოусმინოს უკანონოდ იქნება სერიოზულად დასჯილი ეს არის თავარი რაც სამწუხაროდ წლების განმავლობაში არ არსებობდა ეს არის თავარი პრინციპი ჩვენ ვიღებთ ისეთ კანონს რომელიც გამორიცხული არაფერი ეხლა შეიძლება ადამიანი საერთოდ არ იყოს კრიმინალური მინდვრილების, მაგრამ ჩაიდინოს დანაშაულები, ხო? ასია ეს საკითხიც ახლა დაზღვეული არაფრისგან არ შეიძლება იყოს რაიმე, მაგრამ ვფიქრობთ რომ ეს ამ კანონის მიღებით ჩვენ ძალიან სერიოზულ ნაბიჯად წინ და მოხსნით ბევრ პრობლემას. დიდი მადლობა.